შეიძლება ჩვენ ლიტის ზონაში რაღაცას ვაკეთებთ, მაგრამ შინაგანად ძალიან გვიჭირს ამ ყველაფრის მიღება. როცა ქვეცნობიერი, ანუ არაცნობიერ მეზე მაქვს აქ საუბარი, ჩვენ სიღრმეზე, ქვეცნობიერი მე ამას არ იღებს. ეს ძალიან დაფარულად, თორე არის ხოლმე ესე გამხატულად, ცნობიერად რო არიღებენ სიტყვაზე, რომ მე ძალიან მიჭირს. არის მნიშვნელოვანი რაღაც ხვერპლი გავიხოთ. თუნდაც მე რო შევხედე ჩემ ტრამვებს, რომ აქ არ ვარ კარგად, ხო? აქ არ არის ჩემი ენერგეტიკა ჰარმონიულად, რომ მე რაღაც არ გამომდის, რაღაც სწორად არ ვიცი. და ეს ოკეია, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი ესეთი სუსტი ზონები, მაგრამ დანახვა არის ზუსტად სიძლიერე, როცა ჩვენ ხედავთ, სად გვაქვს პრობლემა და ვიწყებთ ამაზე მუშაობას. სრული სისუსტე არის, როცა ჩვენ არ გვინდა ეს ყველაფერი დავინახოთ და გვეშინია. ჩემი აზრით ესეთი არის. როცა ლილითს უყურებთ, მეგობრებო, ეს არის აი დიდი ფეიკი. ჩვენ რეალურად იქ არ ვიცით, როგორ მოვიქცეთ. ვსწავლობთ ნენელა. აი ამ ფეიკიდან ამოსვლა არის აი სატურნის პერიოდები, ან არ ამოვდივართ და ჯიუტად ბოროტდებით სამყაროზე, ბრაზდებით. აი ყველას მიმართ ის, ანუ მთელი ცხოვრება ვატარებთ აი ამ აგრესიას, რომ არ გვინდა ჩვენ შევხედოთ ჩვენს პრობლემას. ან სატურნის პერიოდებში ჩვენ ვახელთ თვალს და უღრმავდებით, რომ უი, მე რაც მეგონა მთელი ცხოვრება, ის არ ყოფილა ესე და საერთოდ ყოფილა. ეს ძალიან მძიმე გამოვლენაში არის, უფრო ლაითი გამოვლენა. შეიძლება სენას ენერგიაზე იჯდეს ადამიანი, როცა უნდა ამ პრობლემის მოგვარება, ოღონდ არ იცის როგორ. და მე კარმული კვანძები ირთვება, სატურნი ირთვება, მთელი რუკა ირთვება ამ ყველაფრის გარშემო, ხო, მეგობრებო? და სატურნის პერიოდში აი ამ ფეიკებისგან ხდება გათავისუფლება, შანსი გვეძლევა. ან დავინახავთ ამ ყველაფერს. ან ჩავიდებთ აგრესიას, აგრესიას სინამდვილეში არის მხოლოდ საკუთარი თავის მიმართ, მეგობრებო. ჩვენ ყველა თუ ვინმეზე ვბრაზდებით, ჩათვალეთ, რომ თქვენ თავს ველაპარაკებით. ჩვენ თავთან გვაქვს პრობლემები, მეტი არავისთან. ყველაზე მთავარი და რაც უფრო მეტი აგრესია გვაქვს ჩვენ თავის მიმართ, მით უფრო ბევრი პრობლემა გვაქვს დაგროვილი, ხო? ანუ მით უფრო დაუხურავი გვაქვს ჩვენი ტრამვები და ჩვენი შეხედულებები. და აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის გაზრდა, სულიერი გაზრდა და სულიერ გაზრდას უყურებ მე ესე პირადად, რომ აი დავინახოთ ჩვენი ფეიკი, ჩვენი ილუზიები, შევხედოთ თვალებში ამ ყველაფერს და ამის შემდეგ იწყება უკვე წინსვლა, ძალიან სერიოზული წინსვლა, ძალიან დიდი განვითარება და აყვავს რეალურად ლილიტი უფრო მაღალ დონეზე. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ გამოსყიდვა ხდება საკუთარი თავის მიუღებლობის, საკუთარი თავის უსიყვარულობის სიტყვაზე. და ნელა აყვავს ყველა პლანეტას გარკვეულწილად მაღალ დონეზე. ნელა ძალიან ნელა, მაგრამ ვიცით სად უნდა ვიმუშაოთ.